ელიტ მოდელ ლუქის ფინალისტები ფოტოსესიისთვის ემზადებიან. რვა მოდელის გარეგნობაზე საგანგებოდ მოწვეული ვიზაჟისტი და სტილისტები მუშაობენ. დღეს ვიყენებთ ის, რაც არის ძალიან აქტუალური სალონშიც, ვთქვათ, და ნუ რასაც იკეთებს კლიენტი. ვთქვათ, არა მარტო იმას ვაკეთებთ, რაც ფოტოზე იქნება ლამაზი. ვთქვათ, გავითვალისწინებთ ტენდენციები. მაკიაჟისა და ვარცხნილობის შემდეგ ფოტოსესიის დრო დგება. უკვე მესამე წელია ელიტ მოდელ ლუქ ჯორჯიას კონკურსანტების პორტფოლიოებისათვის ფოტოებს აკო ხარისთვალიშვილი იღებს. გადაღებებიც ტრადიციულად კიკალას სტუდიოში მიმდინარეობს. ყოველ წელს უფრო უკეთესი და უკეთესი ნაკადი მოდის. ყოველთვის ღელავენ, რა თქმა უნდა, დამწყები მოდელები არიან ფოტოსესიის წინ, მაგრამ მე არ მიჭირს, იმიტომ რომ ყოველთვის უფრო საინტერესოა ჩემთვის ამ დამწყებ მოდელებთან მუშაობა. აკოსგან განსხვავებით გოგონებისთვის ეს პირველი ფოტოსესიაა. ღელავენ, თუმცა მოსწონთ ფოტოგრაფი, რომელიც მუშაობაში ეხმარებათ. ძალიან მხიარულია სხვათა შორის. ხა სურათებს ჯერ არ ვიცი როგორ იღებს ფოტოსესიის დროს, მაგრამ ისე ძალიან კარგი ადამიანია. ფოტოგრაფის დახმარებით ძალიან გამიადვილდა, რომ კარგი სურათები გამომსწორდა. გადაღებების დასრულების შემდეგ გოგონებს 7 ფოტო გადაეცემათ. შედეგები ელიტ მოდელ ლუქის ვებგვერდზე განთავსდება და კონკურსის უცხოელ პარტნიორებს გაეგზავნებათ. კონკურსის ფინალი 24 მაისს ფილარმონიის ივენტ ჰოლში გაიმართება.